გაჩილებოდა მოკლედ მეთქვა. მადლობა თქვენ და გისურვებთ წარმატებას. მადლობა ბატონ გენო პეტრიაშვილი. მოგესალმებით. მოგესალმებით, კოლეგებო. ახლა უკვე როგორც თქვენი კოლეგა, მინდა მადლობა გადაგიხადოთ თითოეულ თქვენთაგანს იმ შრომისა და ღვაწლისათვის, რასაც ქართული სპორტის განვითარებისათვის აკეთებთ და ახდენთ. და მინდა თითოეულ თქვენთაგანს მინისტრებს გისურვოთ წარმატება ჩვენი ქვეყნის სადიდებლად და საკეთილდღეოდ. ცოტა ფართოდ რომ აგვიხსნათ ჩვენს და საზოგადოებასაც, ბატონმა პრემიერმა განაცხადა, რომ მკვეთრად გაიზრდება სპორტის დაფინანსება და უფრო რა მიმართულებით ფიქრობთ, რომ განვითარდეს და პატარა ინიციატივითაც შემოდივარ. გაიჟღერა ბევრჯერ და მეც მინდა ვთქვა. მადლობა მინდა პირველ რიგში გადავუხადო ქართულ ფონდს და ბატონ ბიზინა ივანიშვილს იმისთვის, რომ ძალიან დიდი შრომა და თავდადება გაწია ჩვენი სპორტის განვითარებისათვის და ხომ არ აჯობებდა უმაღლესი ჯილდო გადაგვეცა ამ თავდადებული კაცისათვის, სპორტისა და ხელოვნების და კულტურის ასე გვერდით გომისათვის. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ბატონ ლაშა ტალახაძე. მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა გამოვხატო ძალიან დიდი პატივისცემა.